იარბაზი, იარაღის ბაზარი. ეგ რა რომანტიკულად დაიწყე. ანუ სიმბერი ალბათ გულჩვილობა შემოგეცია და ბუნების სიყვარულმა შენშიც გაიღვიძა რა. გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კარგო ხალხო. და ხრახლუნიანი თოფის მოყვარულო ადამიანებო. ისეთი მოდელის იარაღი მაქვს, რომ შეხედოთ არ 15-ცა გავს, მაგრამ არის Sechin Arms, ეგრე ქვია კომპანიას. აი ექა წერია, შეხედეთ. შეიძლება სეჩინი რა, მე ვაფშე რუსული გვარი მეგონა ანუ უკრაინული, მაგრამ თურქულად რაღაცას ნიშნავს. ნუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს არსებითი. რას ანიშნავს და მოდი თვითონ იარაღზე ვილაპარაკოთ. ნუ შესახედავად არის კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ 15, მაგრამ აქ ნახეთ როგორი რაღაცა აქვს. აი აქ საკეტი აქვს, შეხედეთ, აი ამაზე საკეტი აქვს და მეორე მხარეს, ანუ საკეტი არ აქვს, მაგრამ აქ პატარა ჩხირი. ანუ ამას რო ამოძრავებთ, ესეც მოძრაობს. ანუ იარაღს აქედან რო დახედოთ, ხელით ამას ვერ იმას იცავთ, რა ქვია, ვერ დააყენებთ მცველზე ან ვერ მოხსნით. მაგრამ დაინახავთ მცველზე დგა თუ არა. უცნაური რაღაცაა, ხო მამაც აღნიშნული თუ ამას ცოტა ისეთი ჩხირი გაუკეთე, რომ აქედანაც ვიჩალიჩო, მაგრამ ნუ არიან ეგეთი ადამიანები, შემოქმედები, რომელიც ეგეთ რაღაცებს ფიქრობენ. მე მაგალითად თუ აქ ეს დავაყენე და ერთ ღერძზეა, ბარემ აქათაც დავაყენებდი, მაგრამ არ უყენია სამწუხაროდ. ეს არის ამ Sechin Arms-ის ლოგო ამოტვიფრული ზედა. კონდახი ექვსპოზიციანი კონდახი აქვს, იმისი რა ქვია, ტელესკოპული კონდახია, უკან რეზინი აქვს, თან ისეთი კაი რეზინი აქვს, რომ ამას ეგეთი არ აჭირდება. იმიტომ რომ დარტყმა საერთოდ არ აქვს. მაგრამ სასიამოვნოა, თურქებს ეგეთი რამე ახასიათებთ კაი კავ ისინი აქვს რეზინები. ესეც რეზინისაა, ხელი მაგრა ეჭიდება, ზედ არ ასრიალებს, გინდაც გაყინული იყოს, აი რაღაცნაირია რა, იკრავს ხელს. კაია. ნუ აქედან ტრადიციულად ბერკეტი აქვს, რომ იარაღი სრულად რო რჩება, ამას მიაწვევი და რულის არხში წაიღოს. აქედან აი ეს აქვს, რო ტყვიამ გაჭედა, ამას დაარტყავ და ამოაგდებს, მე ეს არასდროს არ გამომიყენებია. ჭიდის ამოსაგდები ღილაკი. სამიზნეები უყენია, ესეთი, ანუ მექანიკური სამიზნე და უყენია ესეთი რაღაცა სამიზნე ტრიჯიკონ აიკოკი. ესენი ამერიკულებია და როგორც ეტყობა, შესახედავადაც ამერიკულის ის არის, რა ქვია, ყაიდაზე აწყობილი, ზემოდან ის უყენია, ნუ ეს შეგიძლიათ მოხსნათ რა. ეს უკვე კოლიმატორი, ეს კოლიმატორი რატო უყენია არ ვიცი, მაგრამ ნუ მე პატრონს ალბათ მოწონს. ეს შეგიძლიათ მოხსნათ და პირდაპირ აქედან დაუმოწროთ. იძახის რომ გასწორებულიაო იარაღიო. ხო და აი კიდე რა უნდა მეთქვა. თუ იყიდით კოლიმატორს, ის რა ქვია, ოპტიკას. იაფიანი არ იყიდოთ, იმიტომ რომ ფულის გადაყრა. შეხედეთ, აი აქ აქვს ეგეთი ჩხირი. შუქშემკრებია რა. და შიგნით, ვანო გაახედე, იქნებ გამოჩნდეს გვერდზე გადაატრიალე კამერა. აი აქ გაახედე. რავი, ჩანს, არ ვიცი. სამკუთხედი უნდა ჩანდეს მწვანე. ანუ თუ დიდი მზეა და განათება, ეს უფრო მაგრა ანათებს და ის სამკუთხედი უფრო მაგრა ანათებს. თუ გადავიდა მზე და ბინდი ჩამოწვა, უფრო ნაკლებად ანათებს. იმიტომ რომ როცა ბინდი არის, ის არ უნდა ანათებდეს ძალიან, თორე რასაც უმიზნებთ, ის დაიკარგება იმის შუქში. ანუ ჭკვიანი რაღაცა გაკეთებული, თან მექანიკური რაღაცაა რა. <laughs> ის მომაგონდა, მექანიკურია, ბიძია ვარდენო, ვეუბნება. ნუ ეს არ მოყვება რა, ეს ცალკე უნდა იყიდოთ. სამიზნეები ზოგს პლასმასი მოყვება, მაგრამ აი ეს პლასმასია. არა, პლასმასი არ არის, რკინა. ნუ ეს კაი ყოჩაღებია რა, აქედან არ ვიცი, ამიტომ ამაზე აღარ გავრცელდები. აი ეს აქვს რაღაც იაღლიშურად, ესე ადვილად არ უნდა ტრიალებდეს. და აი ეს ადგილი, ხედავთ, აქ დაჭრილია, აი აქ. და ეს არ არის დაჭრილი. წესით ეს უნდა იყოს ქვემოთ, რომ სროლის დროს გამოსული გაზი ქვემოთ უნდა აწვებოდეს. ამას ბოლომდე რო დაუჭირე, ეს არ ვიცი, აქ შაიბა ექნება რაღაცა და ის არის დაკარგული უეჭველი რა. ეს ზემოდან რა, რომ სროლის დროს პირიქით აი ეს რაღაცას გააკეთებს, ზემოთ ააგდებს, მაგრამ ეგ მე ვერ შემაფერხებს, იმიტომ რომ მე ხო ავტომატურად და სწრაფად სროლას არ ვაკეთებ. სათითაოდ ვესვრი, ამიტომ მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ბოლო-ბოლო თუ გაჩმახდა, შეგიძლიათ საერთოდ მოხსნა და არაფერი არ არის რა. ისოლ. ამის ერთადერთი ფუნქცია წინ ბოლი გაფანტოს ავტომატური სროლის დროს და გახადოს იარაღი სტაბილური, როცა ავტომატურს ისვრის და ეს ეხლა რა ვიცი, რო ყიდიან მაინც უყენია რა, თორე რომ მოხსნათ არ არის ეგ ვაფშე საერთოდ არანაირი პრობლემა. მოდი ეხლა ამას მე ხო უყურეთ. აი ეს არის ცუდი, რომ აქეთა ხელით ამას ვერ გატენით, თვითონ ეს საკეტი, ესენი იცვლება, შეგიძლიათ გამოცოლოთ. ესეთები მინახია, აი ეგ კბილი აქვს ერთ მხარეს და აი ეგ ეკიდება. ამას რო ჩამოწე ორივე იხსნება. ეგეთი ჯობია დააყენოთ რა, მოდი გადავტენი. ძალიან ყოჩაღი ზამბარა უყენია. და ვნახოთ რამდენი დაწერა ჭირდება. საერთოდ არ აქვს ძვრა, კავს. არის გაქვავებული. რო დააწვებით სადღაც ერთი 2 კილომდე. კიდე უკან მიდის ოდნავ და მერე ისვის პროგნოზირებულად, ანუ 10 ჯერ 20 ჯერ ისვით უკვე დაამუღამებთ რა. ანუ ამისი პრობლემა არ არის არაფერი. წინ ფერმა უყენია, რო ცხელდება, რო ლულაზე ხელი არ დაიწვათ. ნუ შეგიძლიათ პიკანტერიის სალნოსები აქაც დააყენოთ და რაღაცა ლაზერი, ფარანი და ასე შემდეგ დაუყენოთ. კალიბრი არის 5.56 მილიმეტრი, ნატო სტანდარტის ვაზნებს ისვრის. აი ესე ტყვიებს. სანადირო ტყვიებია. ყველგან იყიდება, ანუ ამისი პრობლემა არ არის, ხო იარაღზე კიდე უნდა მეთქვა. ისეთ იარაღს ნუ იყიდით, რომ საკუთარ ძმას უნდა ისვოლოთ მარტო და 30 ლარი და რაღაცა რო ღირს ორ გასწვულაში რო 1 კილო სამწვადი ისვოლოთ. ან ძალიან ბევრი ფული უნდა გქონდეთ, რა ვიცი, ღმერთმა მოგცეთ, მაგრამ წინან არის აი ესეთი. და ნახეთ, გრძელი ლულა რო აქვს, ეს ფერმები ზოგს აქვს ბოლომდე. ამას არ აქვს, ეს გამოშვერილი აქვს. კაი იმით არის, რომ ეს ფერმა აქამდე რო არის გრძელი. ხო ამძიმებს, არა? და აქ კიდე ხელს არ მოკიდებთ ეხლა ზოგი ესე ისვრის ხოლმე რაღაც ეგეთი ჯადოც მინახია. ესე უჭირავთ ხოლმე და ესე ისვრიან რა, ეს არ ვიცი. ეს ალბათ სპორტული სროლაა რა, რომ რაღაცა, რავი, რაღაცას აკეთებთ. ჯარში ესეთი რამე რო გააკეთო, ჯარში რაც უფრო პატარა პროფილი გაქვს და ხელები ახლო გაქვს, ბოლო-ბოლო თუ გულში ხვდება, ბოლო-ბოლო ხელში მოხვდება რა. ეგ ისე ლირიკული გადახვევა იყო. აი აქ ეგეთი რამე აქვს, ციცარიელე. წესით ამას აქ უნდა ქონდეს ხუფი. როგორც ეტყობა დაკარგულია, მაგრამ ამის ხუფის გაკეთება შეიძლება ან შეიძლება პრინტერზე დააბეჭდინოთ. აქ ტილო შეგიძლიათ შეინახოთ, ან ბოლო ვაზნა ამაში და დაკეთოთ. ან კევი, რა ვიცი, ან ჩუპაჩუპსი, ვიც რა გააჩნია. მოკლედ აქ რაც ჩაეტევა, პატარა ჩათვალეთ რომ ის არის. ან კიდე უფრო მაგარი საკეტი უნდა გაუკეთოთ იარაღს, ისე ტარება არ შეიძლება და შეიძლება გასაღები აქ შეინახოთ და ჩაკეტოთ. გამოიღებთ ამას, გააღებთ და მოხსნით. ნადირობის დროს ისიან ხოლმე მიაყოდებენ თოფებს, სვავენ, თვრებიან და მერე ვიღაცამ აიღო ვიღაცას იარაღი და ვა და გამოწია და გაუვარდა და ის თუ უყენია უკვე ვერაფერი ვერ მოხდება. ესე, ეხლა ყურებს დავიცავ მე, 9 ტყვია მაქვს. და რავი, აქედან თუ ჩანს პატარა სამიზნეს ვებეცოლ იქ. 35 მეტრში მიყენია პატარა და დიდი სამიზნე. ხო და პატარა სამიზნეს ვესვრი და ვეცდები რომ გავარტყა. მე პატრონი იძახისო. თან მით უმეტეს ეხლა ეს კოლიმატორი როა წესით გავარტყა. ვანოს დარჩე ჩემი ყურებში გასაკეთებელი, რავი რა უყო და შეგიძლიათ გილზა აიღოთ, ნახეთ რო აქ კბილები არ აქვს, ყური არ დაიზიანო და აი ესე ყურში გასროლი გილზა გაიგეთოთ. ჩათვალეთ რომ ყური უკვე დაცული იყო. ეს ჯარში პოლიგონზე იყენებდი ხოლმე, იმიტომ რომ ჯარისკაცს ყურის დამცავი არ იკუთნის. წაგიყვანენ და 500 სული ერთად რო იცვლის დადექი, აბა მთელი დღე როგორი. ასე რომ კი არ ვიწუწუნე, მაგრამ ნუ ესეთი რაღაცა შეგიძლიათ გააკეთოთ. ეს არის 5.56 ყური მაგ კალიბრის. <laughs> დიდ რაღაცას რო ჩაიტანთ. ან მოსიჯეთ სხვადასხვა კალიბრი, რომ ვის რომელი კალიბრი? ვის რა კალიბრია? <laughs> ერთმა მითხრა მე რატო არ მეტევაო და აბა ხუთი გვერდში. თითის ხიფს ხო რაღაცა გქონდეს შეჭედილი ღურტში, რამის გული გამისხა რო. მოკლედ ამა ვისროლო და გადავტენი ახლა ამას და ვეცდები რომ გავარტყა. მოკლედ სოლასო მორჩება იარაღი. მოხსენით მჭიდი. ეს. და შიგ ჩაიხედეთ ვიზუალურად, დარწმუნდით, რომ შიგ არაფერი არ აქვს დიარა. ანუ დიარა დევს. თუ ბინდია, თითით მოსინჯეთ მაინც, დარწმუნდით. მერე შეგიძლიათ დაუშვათ, დასხლიტოთ. მცველზე არა ვარ, იმიტომ რომ ამ სისტემის იარაღებს თუ შიგ მჭიდი არ არის, მცველზე არის. წამო, აბა ვნახოთ. ჩემი ცხრა ტყვია სად მოხვდა. უმიძნებდი შუაში პატარა სამიზნეს და თუ გასწორებულია წესით შიგმა ტორში უნდა მოხვედროდა რა. ერთგვაროვნად ვესროდი. აჰა. მიაქვს ოდნავ მარცხნივ. აი ახ მოხდა 1 2 3 4 5 6 7 8. ერთი ტყვია, აი აქ არის მოხვედრილი. მეცხრე. ნუ სამიზნის აქეთა მხარეს წაიღო. ცოტა აქეთ არის მოსაწევი, თორე ეს რო აქეთ იყოს მოწვეული, ყველა იქნებოდა მოხვედრილი აქ. კოლიმატორია სულ ოდნავ მისაწევი, მისროლა უნდა. მე პატრონი მეც თქვა შეიძლებაო რაღაც იაღლიში გამიგორდაო და ისაო, რა ქვია. ამას ეხლა მე მოხსნი. ეხლა ვიღაცა არ მიტყას რატო ამას არ ესროლოდა. ეს სანადირო თორთის ისა და გამზადებული და ეხლა პატარა სამიზნეს კი ბატონო. მოკლედ მეგობრებო. ძალიან ჯიგარი სასროლია, ძვირიც არ არის რა. ნუ ღვიძლი არ უნდა გაყიდოთ 2500 თუ 3000 ლარამდე ღირს რა. ნუ ეხლა ეს შეიძლება ღირდეს თვითონ თოფის ფასი. ეს აიკოკი. ზუსტად ფასს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენთან არც ერთი მაღაზია არ თანამშრომლობს, ეს არის მეპატრონის არის რა, ანუ ჩამოიტანა ჩვენი ძმა, თქვენ ჩემი ძმები ხარ ძმაო, რავი, თუ ძმად მიმიჩნიეთ, მე ეგრე გიყურებთ სულ ყველას. ვისაც იარაღი გიყვართ და ქართველები ხართ. გინდა არა ქართველები და ქართული ვისაც გესმით. ხელზე მაქვო ნაყიდიო რა. ხო და ასე რომ ნაღდი ფასი არ ვიცი ამისი. 2500-მდე უნდა ღირდეს წესით. მშვენიერია, რყეო არა აქვს. საინტერესო იქნებოდა მექანიკურიდან სროლა, მაგრამ ნუ ეხლა კაცისა ხო არ მოუხსნი, მერე შეიძლება საერთოდ აირიოს. ეხლა ოდნავ მოწევა უნდოდა და მშვენიერი რაღაცაა რა. მომეწონა. აი ქვემოდან შეხედეთ, ეს თვითონ მოყვება ეს პიკატინის პატარა თამასს აქ შეგიძლიათ ფანარი დაუყენოთ ქვემო და მიანთებთ ფარას, აანთებთ და სროლას დაიწყებთ. საკმაოდ ლამაზი, კარგი, ნუ ლამაზი როგორ რა, აი ეს თან რგოლი აქვს და ზოგს აი კარგად ჯდება ხელში რა, რომ კიდებთ. ამის კიდე იყიდება ხოლმე ეგეთი ტყავისავით არის, რეზინისა, ოღონდ ტყავისა რაღაცნაირი ფაქტურა აქვს. ამაში ჯდება და ზედ ეკვრება. თუ არაფერი არ გინდათ რომ ამას კარგა ხელი მოკიდო და ხელმა არ ისრიალოს. დანარჩენი რავი, ძალიან მომეწონა, კაი იარაღია. Sechin Arms, მოდელი MS 16. ხო და რავი, კაი შეფასებას მივცემდი. ერთადერთი ეს არ მომეწონა ეს რო ტრიალებს ძალიან ნატვილად. მაგრამ რახან ხელიდან აქვს ნაყიდი, ანუ ვიღაც მეპატრონე შეიძლება ის არ ვლიდა და ამას აქ რაღაც ჩაიბა უნდა ქონდეს რა, რომ გადაეჭიდოს. ეს აქ დაკარგული, ნუ არა აქვს რა. ესეთ მდგომარეობაში მომიტანეს. თუ ვინმეს აქ გაქვთ იარაღი ძმებო, შემომეხმიანეთ, ამოვიდეთ, ერთმანეთის გავიცნოთ, პურიცა ვჭამოთ და იარაღიც ჩავწეროთ. ამით ამ სეჩინის დანხილვას მოვრჩეთ თურქული იარაღის. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.